მოგესალმებით საგანმანათლებლო ალიანსი საჭიროდ თვლის დააფიქსიროს თავისი პროტესტი იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შიდა აუდიტის დასკვნით, როგორც საბოლოო გადაწყვეტილება დაფიქსირდა ზუგდიდის ინციდენტთან დაკავშირებით, რომელიც ეხებოდა ფილმის ჩვენებას მოზარდებისთვის, რომელიც რბილად რომ ვთქვათ, არ იყო მისაღები მათი ასაკობრივი თუ ფსიქოლოგიური სეგმენტისთვის. მიგვაჩნია დავაფიქსიროთ, რომ აუცილებელია დაინტერესდეს ყველა ის ორგანო, რომელსაც ეს ხელეწიფება იმ ადამიანებით, რომლებიც მოხსენიებული არიან არსებულ დასკვნაში და განახორციელონ შესაბამისი ქმედებები, რათა მხოლოდ და მხოლოდ სკოლას არ გადააწყდეს ის ჯოხი, რომელიც აღნიშნული დასკვნით როგორც დარღვევა ფიქსირდება. გვინდა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ვერ უწევს წინააღმდეგობას მართველი პარტიის ვერცერთ შემოთავაზებას, თუნდაც ეს იყოს ბავშვებისთვის საკმაოდ რთული და ასე ვთქვათ მავნებელი გადაწყვეტილება, და ამ ეტაპზე ასეთი ტიპის დაბოლოება ამ ინციდენტის მოგვცემს გაცილებით უფრო მძიმე შედეგებს, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში სკოლები ისე ვიძულებული იქნებიან მიიღონ ის გადაწყვეტილება, რაც იქნება მაამებელი თვითმართველობის პირველი პირებისა თუ მართველი პარტიის მიერ მოწოდებული დავალებების შესაბამისად. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს კარგა ხნის წინ მოხდა არსებული დასკვნის გაგზავნა და აქამდე რო არანაირი თქვათ საქმის წარმოება არ არის დაწყებული განათლების სამინისტროს მიღმა, ანუ თვითმართველ ორგანოებში, გვაძლევს იმის საფუძვლიან ეჭვს, რომ ეს ინციდენტი და ეს დასკვნა რო არ გახმაურებულიყო, არავინ აპირებდა იმ ადამიანებზე რაიმე ტიპის თქვათ საქმის წარმოების დაწყებას თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე თვლის საგანმანათლებლო ალიანსი, რომ კიდევ ერთხელ დააფიქსიროს მომავალში, რომ ავიცდინოთ სკოლებზე ზეწოლა თვითმართველი ორგანოების პირველი პირების მიერ, აუცილებლად უნდა დაინტერესდეს ყველა ის ორგანო, რომელსაც ეს ევალება, იმ ადამიანებზე განახორციელოს ის სახდელები, რაც არის კანონმდებლობით გათვალისწინებული. თვლი, რომ ეს იყო აბსოლუტურად უფლებამოსილების გადამეტება, და გარდა ამისა დავამატებ იმას, რომ საგანმანათლებლო ალიანსი ამის შესახებ ჯერ კიდე მაშინ აკეთებდა განცხადებას, როცა მიმდინარეობდა სკოლის დირექტორების არჩევნები და ამბობდა, რომ რაიონებში და რეგიონებში განსაკუთრებით, თუ კი არ ექნებოდათ სკოლის დირექტორებს თვითმართველობის ან ადგილობრივი ქართული ოცნების მაჟორიტარების რეკომენდაცია, სკოლის დირექტორებად არავინ იყო წარდგენილი. ამიტომ ვთვლით, რომ ეს ადამიანები გარკვეულწილად ანგარიშვალდებული არიან თვითმართველ ორგანოებთან, და შესაბამისად, თუ კი ეხლა ამ ეტაპზე არ მოხდება აღნიშნული ინციდენტზე შესაბამისი რეაგირება, მომავალშიც ისინი ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გაუწევენ წინააღმდეგობას ნებისმიერი ტიპის დავალების შესრულებას. უშუალოდ მათზე დაქვემდებარებულები, ვინცა თქვა დირექტორების საქმეები გამოიკვლიეს და მათ არ ეხებათ, ესე ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობის წევრების საქმეების გამოკვლევა. ამ ეტაპზე სწორედ ამ განცხადებას ვაკეთებთ. გასაგებია ჩვენთვის, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო იმის იქით ვეღარ განახორციელებს მსგავს ქმედებას, იმიტომ რომ ეს მის კომპეტენციაში არ შედის. ამიტომ მოუწოდებთ ყველა იმ ორგანოს, რომელსაც ხელეწიფება უკვე თვითმართველი სტრუქტურების იმ დასახელებული პირების სახელებით და გვარებით ხდება განათლებისა და მეცნიერების შიდა აუდიტის დასკვნაში ამ ადამიანების იდენტიფიცირება, რომ განახორციელონ ყველა ის კანონმდებლობა ობიტ გათვალისწინებული ქმედება, რომელიც აუცილებელია თანამდებობრივი ვალდებულების უფლებამოსილების გადამეტების შემთხვევაში.
Anu, ai ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, რა პრობლემა არის ესეთი. Სკოლის დირექტორები არიან ანგარიშვალდებული თვითმმართველ ორგანოებთან. Იმიტომ რომ ამაზე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ჯერ კიდევ მათი დანიშნვის დროს ზუსტად ასეთივე ხაზი აიღო, რომ მათი რეკომენდაციის გარეშე არ არის არც ერთი მათგანი რაიონში დანიშნული. Შესაბამისად, თუ კი ამ ეტაპზე არ მოხდება ისეთი რეაგირება, რომელიც სკოლის დირექტორებს მისცემს იმის შესაძლებლობას იფიქროს მომავალში, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო იცავს მათ პოზიციას ნებისმიერი ასეთი არასასურველი დავალების შესრულებაზე უარის შემთხვევაში, სკოლის დირექტორები ვერასოდეს ვერ იტყვიან უარს თვითმმართველი ორგანოების მიერ ნებისმიერი დავალების შესრულებაზე. Თუ კი განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მხოლოდ იმით შემოიფარგლება და ეს ინციდენტი საბოლოოდ იმით ამოიწურება, რომ ასე ვთქვათ, დამნაშავე და გადაცდომის სუბიექტი იქნება მხოლოდ სკოლა და მთელი სისრულით გადაატყდება სკოლას ეს ჯოხი, ესე ვთქვათ, აქ ამის შემდეგ უკვე ვერაფერს ვეღარ იზამენ სკოლის დირექტორები, იძულებული იქნებიან სხვა შემთხვევაშიდაც აუცილებლად მიიღონ გადაწყვეტილება შეასრულონ თვითმმართველობისა და მართველი პარტიის ნებისმიერი ტიპის დავალება ზუსტად ისე, როგორც ეს იქნება მიწოდებული. Მე გეტყვით გუშინდელ ინფორმაციას, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მიერ იქნა გაჟღერებული და სწორედ მეც აქედან მაქვს ეს ინფორმაცია, ზუგდიდის შიდა აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით, სადაც სკოლის დირექტორებს და სკოლას მიეცა გაფრთხილება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, იქ ორი პიროვნება დასახელებული თვითმმართველი ორგანოებიდან, რაც შეეხება სკოლის დირექტორების ახსნა განმარტებით აღნიშნულ დასკვნას თუ გაეცნობით, ისეთი ტიპის ახსნა განმარტებებია, რომ თითქმის არც კი იკვეთება დანაშაული, რომ ბევრ შემთხვევაში უარი თქვეს სკოლის დირექტორებმა, მაგრამ მიუხედავად ამისა საბოლოო დასკვნა არის ისე, რომ მათ მაინც მიიღეს გაფრთხილება და ეს კიდევ უფრო სახიფათო მომენტია. აქვე შეიძლება იმის დაზუსტებაც, რატო გახდა ეს მწვავე განსაკუთრებით და რატო გადავწყვეტეთ ამ განცხადების დაფიქსირება. მას შემდეგ, რაც აღნიშნული ფილმის ორგანიზატორი გუშინ დაინიშნა საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე, მიგვაჩნია, რომ ეს აქცია და აქტივობა არ იყო მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციის გადაწყვეტილება, არამედ ამაში იდო სამთავრობო და მართველი გუნდის სურვილის ქვეტექსტიც. ამიტომ ვხედავთ ხიფათს და საშიშ ფაქტებს სკოლებზე ზეწოლასთან დაკავშირებით, რაც ბუნებრივია სკოლის დამოუკიდებლობას და მის ავტონომიას მაქსიმალურად აყენებს რაღაცა პრობლემას, უყენებს ბევრ პრობლემას. მაშინ დავამატებ ბოლო მომენტიცით რას, რომ ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახალხო დამცველიც უნდა დაინტერესდეს აღნიშნული ფაქტით და სწორედ მანაც უნდა დაიწყოს ამ ფაქტთან დაკავშირებით მოკვლევა და ყოველ შემთხვევაში ყურადღების ცენტრში კონდეს რა ტიპის სახელები თუ რა ტიპის ღონისძიებები იქნება აღნიშნულ ფაქტზე სკოლის მიღმა, ანუ იმ ადამიანებზე, ვინც უშუალოდ იყვნენ ორგანიზატორები აღნიშნული ფილმის ჩვენებისთვის. საგანმანათლებლო ალიანსის თანათავმჯდომარე. დიახ, ვсё. აი ეს ერთი ცალისიც. ელექტრონულადაც თუ ვინმე გნებავთ, შემიძლია რომ გადმოგიგზავნო. კი, კი. მარიამ რამინაშვილი.